გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, აი როგორ იქნა ასრულდა ჩვენი დიდი ხნის ნანატრიოცნება და თბილისში შემოვიდა სპორტის ახალი სახეობა ბრძოლა წესების გარეშე, რომელიც დღეს ტარდება თბილისის სპორტის სასახლეში. დღეს ხედავთ ეკრანზე წამყვანს, ეს გახლავთ კინო მსახიობი ამირან ამირანაშვილი, რომელიც ამავე დროს გახლავთ სპორტის ოსტატობის კანდიდატი ხელჩართულ ბრძოლაში. იგი გაუძღობა ლევანდელ სალამოს. საკმაოდ დიდი შრომა დაჭირდა ბიჭებს ამ რიგის გაკეთებაში, მოწყობაში, ამ ღონისძიებისა. მოგესალმები, კლუბი ოქტაგონი 97, ბრძოლა წესების გარეშე. დარბაზი გახლავთ გადაჭედილი, თქვენ ხედავთ, გოგონა გამოდის, ყავს სპორტსმენები, უკანმოყვებია სპორტსმენები. დარბაზი 10000 კაცის ისახლებით დარბაზში. ამდენი ხალხი არ ახსოვს სპორტის სასახლეს. კარგა ხანია. წამყვანი აცხადებს გვარებს, ქალაქებს, ბრძოლის სტილებს. რომელთაც გამოვლენეს ახალგაზრდები. ჩაკარაშვილი პროფესიონალურ ნეკროდ მოკრივეს. მებრძოლები გამოიწვიეს არენაზე. გაბიტაშვილი ზაზა, სტილი ხელჩართული ბრძოლა, წონა 68 კილოგრამი, სიმაღლე 176 სანტიმეტრი. თქვენ მას ხედავთ რიგის შესასვლელთან. ასევე მას შეხვდება, მისი მოწინააღმდეგე იქნება ბოსტაშვილი გოჩა, დედოფლის წყაროში მცხოვრები კიკბოქსიორი, საქართველოს ორგზის ჩემპიონი კიკბოქსინგში, წონა 72 კილოგრამი, სიმაღლე 175 სანტიმეტრი. დედოფლის წყაროში 26 წლის კიკბოქსინგ მუშაობს საქართველოს სასაზღვრო ჯარებში. საქართველოს ორგზის ჩემპიონი აცხადებს დამატებით ინფორმაციას მის შესახებ. ჯერჯერობით ფრთხილობენ მებრძოლები, მაგრამ აი პირველივე დარტყმა მიაყენა ბოსტაშვილმა. თუმცა მალევე წამოდგა გაბიტაშვილი. რამოდენიმე დარტყმა, აი ძალიან სწრაფი და ძალიან მოულოდნელი დარტყმა მიიღო გაბიტაშვილმა. რეფერმა შეაჩერა ორთა ბრძოლა და გამარჯობა მიაჩნია ბოსტაშვილს. დამსახურებულად საკმაოდ. შემდეგი მებრძოლები თქვენ ხედავთ ზამთარაზეს. დაბადებულს ქალაქ თბილისში 24 წლის მოჭიდავეს. 24 წლის სიმაღლე 170. სპორტის ოსტატობის კანდიდატი გახლავთ იგი. მისი სპონსორი გახლავთ ფირმა ყაზბეგი, პრეზიდენტი ბატონი გოგი თოფაძე. 97 კილოგრამია, სიმაღლე 174 სანტიმეტრი აქვს. მას შეხვდება ციკლაური გოგიტა. თქვენ ახლა მას დაინახავთ. ციკლაური გოგიტა მეტსახელად ბომბორა, დაბადებული დედოფლის წყაროში 24 წლის
ქუჩის მოჭყობარი გახლავთ. იგი წონით განსხვავდება. სამთარაძისაგან იგი 105 კილოგრამს წონის გახლავთ და სიმაღლე მისი 180 სანტიმეტრია. ხედავთ რომ საკმაოდ მოზრდილი ახალგაზრდა გახლავთ. ნერვიულობს ზამთარაძე, აშკარად ნერვიულობს. უფრო წყნარად შედარებით გამოიყურება. ციფრული გოგიტა, მეტსახელად ბომბორა. რაღაც ის შემართებით გაემართნენ ერთმანეთისაგან, ნახოთ. აი სამთარაძეს ფეხებში შევარნაოდა, მაგრამ ვერ გამოუვიდა ილეთი. ხედავთ რომ სამთარაძე საკმაოდ გაბედულად ებრძვის თავის მოწინააღმდეგეს, მაგრამ აი მოიქცია კიდევაც, მაგრამ ვერ გათვალა თავისი ძალა. ამ ხელა მოწინააღმდეგეს ალბათ ფეხებში არ უნდა შევარდნო და აი მიაყენა მტკივნეული დარტყმა. ბორამ გაუნდა რომ მტკივნეული ილეთი ჩაუტაროს ზამთარაძეს. ზამთარაძე საკმაოდ სწრაფია და გამოუძრა კიდევაც. ეს ორივე მებრძოლი გახლავთ ალტერნატიული მებრძოლები. თქვენ ალბათ იცით, რომ ალტერნატიული მებრძოლები იმისთვის არიან საჭიროები, თუ ძირითად მებრძოლებში მებრძოლები დაშავდებიან, მათ შეძლებენ ალტერნატიული მებრძოლები. საკმაოდ სამსახიობო ბრძოლა მოდის, ხედავთ რომ რეთორი აშვებინებს ბადეზე ხელს. მიდი, არ შეიძლება ბადეზე ორივე ხელით ხელის მოკიდება. მიდი, გადი მაკ. უნდა რომ სამსახიობოს დაუძრეს ციკლაურს ხელი და სიშონებენ მებრძოლები. დიდი, დაიყვანე კუთხიდან, დაიყვანე კუთხიდან. ხოლო ამიდან გაგაჩერე. დაიყვანე კუთხიდან, დიდი. ხოდე კუთხიდან დაიყვანე. დაიშო. და კიდევ ერთხელ დაუძრა. სამთავაზე მოწინააღმდეგეს. აშკარად გაუჭირდა ზამთარაძე სამხედრო მოწინააღმდეგეს და ბრძოლა. ციკლაური საკმაოდ კარგად გახლავთ ფიზიკურად მომზადებული. მიუხედავად იმისა, რომ ზამთარაძე დაიღალა, ფარფლას მაინც არ ხრის. აი გონგის ხმამ შეაჩერა ბრძოლა. სახელად სტომატოლოგი, 25 წლის ქუჩის მოჭყობარი.
მიუხედავად ჯაფარიძე ლევას ქალაქ თელავიდან 24 წლისას მეტსახელად ჯაფარას ძიუდოს კოჭიდავეს გიორგი საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი ძიუდოში საერთაშორისო ტურნირებში გამარჯვებული სპორტის ოსტატი წონა მისი 115 კილოგრამია სიმაღლე 184 სანტიმეტრი სიმბენიზური ვახვალ ხოცე ვახვახიშვილი ხედავთ ფეხბურთელი დაიწყო სამბავთ მსახურად გაუზრეს ახალბაზეს გაუზრე კიდევაც თუ დააგვირდებით ახალბაზე ძალიან შეტევ ანელებს მიმართავს სუტლიერად გადასულია თავდასხმაზე ჯაფარიძე ერთად კარგად იყენებს ის ამშვედევ მაგას ელოდება ყოველთვის ხელსაყრელ moments როგორც უკვე გითხარით ჯაფარიძე ახლა ძიუდოისტი და მასთან ძალიან ძნელია ჭიდაობა აი კიდე შეტევაზე ახობაძე საბოლოოდ აქტიურად იბრძვის ახობაძე და სხვა ჩვენს მაყურებელთა სიმპათიაც კი დაიმსახურა ძალიან გადადული სპორტსმენი გახლავთ. რაც შეეხება ჯაფარიძეს, მიუხედავად მისი დიდი წონისა, ხედავთ, რომ რაოდენ სწრაფია ჯაფარიძე თავის მოქმედებებში, რაც ერთი შეხედვით თითქოს და არ ჩანს. ძალიან უდიდესი ფიზიკური ძალის პატრონია ჯაფარიძე, ხედავთ რომ უკვე შეაჩერეს ერთა ბრძოლა. ამ ერთა ბრძოლის არ შეჩერება უკვე არ შეიძლებოდა. თუ აშკარად ბრძოლა ეოდ ძალიან აგრესიული ხასიათი. აი შემოვიდა რეფერის დამხმარე. ამავდროულს ბრძოლა შეჩერდა იმიტომ რომ ორივე ხელი აიფარა ახობაძე თავზე რაც წესით აკრძალულია და შეიძლება ამის გამო მებრძოლს წაგება ჩაეთვალოს. აი ჯაფარიძე მეტყობა ხელი დაიშავა. მიჭა ლევან ჯაფარიძეს 24 წლის თელაველ ფალავანს მოგებრები ხდებიან მას აი შემდეგი მებრძოლი გამოდის გოგინაშვილი დავითი რომელი მეოთხე მეტსახელად დიკორა ქალაქი თბილისი 25 წლის ხელჩართული ბრძოლა მისი მენეჯერი გახლავთ შოთა ბიტაძე წრფელი დავით შინჯიაშვილი მასში ხდება ნიკო აფციაური სკორები ქალაქ თბილისში 20 წლის საქართველოს ჩემპიონი საერთაშორისო ტურნირების პრიზიორი ავი სპორტი დაობაში მისი მენეჯერი გახლავთ დათო მაჯიკაშვილი
კოჩი და მაინც გამოიყენა თავისი უპირატესობა და პოზიცია ოცინაავდებო ქვეშ და სურს როგორმე აიძულოს დანებება, მაგრამ გოგინაშვილი დავითი უნდა ეთქვას, რომ საკმაოდ გამოცდილი მებრძოლი გამოდგა, აგრეთვე ტრანზისი ადვილია მისი დაჯაბრა. ეს საუკეთესო კვება გაუკეთა ამცეორმა. ბრძოლის დროს აქცია გოგინაშვილი დავითმა საკმაოდ გათმას გაუძლო და აქციაურმა ვერ მიაქცია იმას, რომ დანებებულიყო გოგინაშვილი. საკმაოდ ვაჟკაცურად იბრძოლა გოგინაშვილი, მაგრამ როგორც ითქვია, ძალა ამას ჰყავს. საკმაოდ გამოცდილი მოწინააღმდეგე შეხვდა აქციაურის სახით. როგორც უბედით ხარით, საქართველოს ჩემპიონია თავისუფლ ჯილდოებაში, საერთაშორისო ტურნირების პრიზიორი გახდა აქციაური. კეთილში აყენებს დარტყმებს გოგინაშვილი. წამოდგომა უნდა, მაგრამ აქციაური საკმაოდ გამოცდილი მებრძოლი გახლავთ. იცის, რომ თუ გოგინაშვილი წამოდგა, მერე შეიძლება ძნელი იყოს ისევე ასეთივე ხელსაყრელ პოზიციაში მისი დაჭერა. ამიტომ ყველანაირად ცდილობს, რომ გამოიყენოს ის უპირატესობა, რაც ამჟამად მას გააჩნია. ბრძოლი თავდაუზო გავატრიძის გამარჯვებისათვის. საჯმა შეკვეძრა და გადაეხვია აქციაური თავის მოწინააღმდეგეს. გამარჯვებამდე ეს აქციაურს
ეთქვა თექიმი, რომელიც ასულია არენაზე, რომელმაც აღარ მიცა ბრძოლის გაგრძელების უფლება. ისე რომ გამარჯვებული დარჩა აფციაური. საინტერესო ებრძოლი დარბაიძე ზაზა, რომელი ხუთი დაბადებული ქალაქ ჭიათურაში 22 წლის კიკბოქსერი, საქართველოს ჩემპიონი, ევრაზიის ჩემპიონი, SNG-ის ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი ბრძოლა წესების გარეშე თავისი საშუალებებით თურქეთში გამრავე გამართულ ტურნირზე, უკრაინის ჩემპიონი, წონა 81 კილოგრამი სიმაღლე 183 სანტიმეტრი. მენეჯერი სოსო დოლიძე გახლავთ მისი. ზურავ კიკრაძე, მეტსახელად კიკო, დაბადებული ქალაქ თბილისში 21 წლის ქუჩის მოჩხუბარი, ყოფილი საქართველოს ჩემპიონი კლასიკურ ჭიდაობაში. მისი წონა გახლავთ 83 კილოგრამი, სიმაღლე 172 სანტიმეტრი. მენეჯერი სერგო სოდაგარი, ნიკო ცალქალაპანიძე. კიკნაძე ფულზეც კიჩხუბობდა თბილისში არაოფიციალურად. ჩემის აზრით ეს გახლდა დღევანდელი დღის ყველაზე ლამაზი ორთაბრძოლა. რომ არსებობს პრიზი მაყურებელთა სიმპატიისა, მეორე მოდელს ამ პრიზით დავაჯილდოვებდი. მათ ჭეშმარიტის სიამოვნე, რომ მიანიჭეს მაყურებლებს თავიანთი ლამაზი ორთაბრძოლითა და შემართებით. ძალიან უშლის ხელს ხელზე შემოხვეული დოლბანდი, რომელიც მას გადაეხლარდა ეს გაეთვალისწინებინებული პროფესიონალი სპორტსმენია. ეხლათ კისრული გადმოიტანა კიკნაძე დარბაიძე, მაგრამ დარბაიძე მაინც ფეხზე დგას. კიდე გამოიყენა კიკნაძე, ხვდება
აიბლანდოთ დოლბაჩში ორივე ნებძოლი. ეს ხელები დარბაიძეს ვინაიდან იცის რომ დარბაიძე საკმაოდ გამოცდილი სპორტსმენია და შეიძლება მეტად ძლიერი დარტყმები მიაპყროს მას ამ ყველანაირად ცდილობს როგორმე დარბაიძე შეგოჭოს. აირა ცერმა როგორც იქნა ბოქსნა დოლბანდი ჭირავს და აყენებს საკმაოდ ტკივილ დარტყმებს. ცდილობს რომ გოლმე მოიშოროს მოწინააღმდეგე. უნდა რომ ბახჩოველა ილეთ ჩაუტაროს. გამოუძრა დარბაიძე. რეფერმა ანიშნა რომ გააგრძელონ ორივე ბრძოლა. დარბაიძეს რომ გააჩნდეს ჭიდაობის გამოჩდილება საკმაოდ გაუჭირდებოდა მასთან ბრძოლა მიგნაძეს. ისო გაიჭირა პიკნაზე, მაგრამ ამჯერად ვერ შეძლო. ყველანაირად უნდა ცდილობდეს დარბაიძე არ შევიდეს ახლო ბრძოლაში პიკნაზესთან. სეთყოსავით დააყარა მოშტები კითხვაზე. არ აძლევს აღმასოთხის საშუალებას, არც საბადგომისას. ორი აგარ
მებრძოლი ცდილობს რომ ხელი როგორმე გაინთავისუფლოს. Thank you.
მაცხოვრებელთა მეცემათა დუსოთი შესვენება და შედეგ საბოლოო შედეგის გარკვევამდე მაცხოვრებელთა 3 წუთის განმავლობაში დამატებით ეს ერთ-ერთი ადგილია ჩამომზარია შესვენებენ მათავს დასტრიალებენ თავიანთი მენეჯერები მწვრთნელები Thank you.
Ο κ. Παρασίτη, όταν ρετώνουμε τα αρμόδια αξιούρους, τα κιάνιζε,
გაზრდილმა უბრალოდ სურსო ასწრეს მოწინააღმდეგე, მაგრამ უსწრება ჩაჩანიძე ხელიდან. Thank you.
Thank you.
ორი ფინალური შეხვედრები გაუსა და ჩეჩნეთს შორის. Ciao, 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 ciao